What's up, my friends and family? მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს იწყება მხიარული საღამო გაკუნასთან ერთად. და დღეს განვიხილავთ ედიტების გამარჯვებულებს. ჩემთვის უცხო ფორმატია ახლა ეს ყოველივე. ამიტომ ვეცდები რომ ძალიან ბევრი არ ვეედიტო, უბრალოდ სწრაფად ეს წავიღოთ. უბრალოდ სწრაფად ვთქვათ რაღაცები. მოკლედ, როგორც ისიც მიმდინარეობდა ედიტების გათამაშება, პირველი ეტაპი დასრულდა, ჰეშტეგი იყო კაკო1 და მე დღეს ვეცდები რომ გამოვავლინო გამარჯვებული. ზოგადად მინდა გითხრათ რომ კრეატიული ედიტები კარგი სპეციფიკები და რაღაცები უცებ იმოვიხილავ რა, მაგრამ მე დიდად მაგას არ ვაქვს ყურადღებას. უფრო შინაარსობრივ ედიტს ვაქვს ყურადღებას და სამწუხაროდ ეგეთი ედიტების ნაკლოვანება გქონდა ჩვენ რა. გამოცხადებული იყო როგორც ზოგადად კრეატიული და მე დღეს შევაფასებ როგორც კრეატიული. მათ შორის აი პირველი არის AI ვიდეო, რომელიც ხოდა შორის მომეწონა, იმიტომ რომ კრეატიული ნაფიქრია. მიუხედავად იმისა, პრომპტია და შრომ ბევრი არ უშრომია, კრეატიული ნაფიქრია და რაც მომეწონება იმას save-ში გავუშვებ. Oh, ras mirbiach. Was კაკო მოდის კაკო, დაგვეძრა. Sakar. აი კაია რა, ან მომეწონა მაინც რა, მიუხედავად იმისა, რომ AI-ია კიდე ერთხელ. აი ხმა რო გადაადო, მე ის რომ მოიფიქრა, იქით პერსპექტივიდან რომ დააგვანახა, აი ამ პატიოსან კაც დავასეივებ. კაი, ეს არის ჩვენი მეორეც და ჩაწერეს, იმიტომ რომ რაღაც ჰეშტეგი მაურია და მე თავიდან დავუგულეთ ყველა ვიდეო და თავიდან ჩავწერეთ რა. ეს არ მქონდა ნანახი. და წინა მიმოხილვა რომ დავიწყე, მან ძალიან ბევრი რაღაც სპეციფიკები იყო დიდ ადამიანს. ეხლა ის მომწონს რა და რატომ მომწონს? იმიტომ რომ მარტო სპეციფიკები არ ადებს, აი ნაფიქრია რა. მიუხედავად იმისა, არის ბოლოში ტელეფონი და რაღაცები ცოტა ვერ გავიკი, აი მუსიკაზე ნორმალურად დაწყობილია, პლუს ფილმის ელემენტია შემოტანილი, თითქოს რაღაც დაპირისპირება ან ერთად მივდივარ და რაღაცა და აი ესეთი აი შინაარსი რო ჩანს, დამატებითი რაღაცა რო შემოტანილი და რაღაც ტემპლეიტის პლაგინები რო არ ადებს რა. რაღაცა მუსიკა რომელიც და ბუმ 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 ეგეთები რო არ არის მაინც და მაინც. ეგეთი ედიტები მომწეს, ამიტომ ამასაც დავასეივებ და მე სეივებიდან უკვე ავარჩევ ტოპებს. ეგა იწყება ჩვენი დიდებული თავგადასავალი. მოყოლილია რაც მოხდა დაახლოებით, მაგრამ აი მუსიკალურად მოყოლია, არაფერი არ მომცა განსაკუთრებული. ზუსტად ეს ხდება ნებისმიერ ცხოველზე, ახლა რასაც მე ვუყურებ. ამ შემთხვევაში შემთხვევით უცნაური საერთოდ მაიმუნია. ყველა ხერზე ეს ხდება, არასდროს ჭამთ, არ ვარ ვეგეტარიანელი, ძალიან მეყვარს ხორცი, მაგრამ სასიამოვნო სანახაობა არ არის. ისინი მაიმუნის არც ერთ ნაწილს არ ტოვებენ შეუჭმელს. კანი, ძვალი, კბილები, ცხიმი, ხორცი, კუჭი და თქვენ არ ვიცი თქვი თუ არა, მოკლედ ეს იყო გათამაშება, სადაც 2000 ლარი იყო საპრიზო ფონდი. 5 გამარჯვებული უნდა დაერჩეს. პირველ 2 ადგილს 500 ლარი, დანარჩენებს 400-300 ლარი. სუპერ ყოფილი შედეგებით არ ვარ. მათ შორის ეს ვიდეოს არახი მაქვს და წარმოიდგინეთ კუჩში არსებობს. რა დამოჭრილი ვიდეო. ემოცია ის არის, რაც არის რა. ვიცი რომ ჩემგან შემიძლია რეალურად ამის შეჭამა, და არ მივიდა. ხომ რაღაც კადრების კოლაჟს რეალურად ადებს მუსიკა. გელინო, აი ეს მუსიკა ადებს. ისეთ ეგ მუსიკა ცუდი არ არის, მაგრამ ეს კრეატიულის იმაში არ გავიყვა. მაგრამ რადგანაც ძალიან ბევრი ნახვა აქვს გადაზიარებაც, მოდი მაინც დავასებებ და შემდეგ შევხედოთ.
ადგილი, რომელიც ცნობილია თავისი ჯუნგლებით, დაუსრულებელი წვიმებით და ბევრად მეტით. ისეთი ფლორით და ფაუნით, რომელთან შეჯახება რეალურად არ გინდა. აქ შეიძლება შეხვდე იარბულს, ალიგატორს, ტარანტულას, ან სულაც ანაკონდას. და ეს მე არასდროს მომიწევს. ხუმრობ რა თქმა უნდა. ბიჭო, აი ამასაც ბევრი გული დანახვა აქვს და არ ვიცი, არ მომწონს ზოგადად რა, მაგრამ ცოტა არჩევანი აქვს და მოდი დავასეივი და მე კიდე გადავული. პირველად მაჩვენეს რომ არსებობს მაიმუნი კაკო, რომელსაც მილიონზე მეტი გამომწერი ყავს, მისდაც დავისახე სიცოცხლის ბოლომდე გამესრო ამ მაიმუნის. აი ესედითი რო გაეკეთებინა შენ. მაშინ მომეწონები. მიხედავდე ნახატებს ჩემი და მაიმუნის დაპირისპირებაზე. მივიწვიეს გადაცემაში, სადაც მაიმუნი დამახვედრეს და ამ მაიმუნმა მიკბინა. მიკბინა. ეს ვიცავარ მიკბინა კმენიო. მოკლედ მაიმუნმა გამამწარა. სწორედ 200,000 გამომწერის ახსნა არ მომწონს რა, აი ესეთი ედიტები არ მომწონს. ბუმ, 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 დური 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 ბუმ, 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 ბუმ. აი მე არ მომწონს რა. აი რაღაც ტრენდი არის და ერთმანეთის ინსპირაციით აკეთებთ ვიცი, მაგრამ მე არ მესიმპათიურება ეს რა. 99 საზოგადოების 99 კლუბში დადის ერთობა ეს საძაგლები და აი გველებთან გართობას რა ჯობია. ეს ანაკონდა ცოცხალია და ჩვენ დაგირეთ. მაგრამ ბუმ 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 ბუმმა დაგყופה. ეს რატო დავასწავლე? მოდი, ეხა უკეთესი არჩევანია, წეგან ცოტა მეგონა, ამიტომ ამას გავუკეთებ ან სეივს. იმიტომ რომ მაინც ვერ გამომარჯვებინა ბელე გული დაწყება. ეს არის რაღაც ტემპლეიტი გამოყენებული რა. ჩასმულია სურათები რა. ეს სტილი არის იმენა კაკოსი. ესეთ ვიდეოს ვერც გადაიღებს სხვა. აი აქ სიტყვაზე სოსო რო წავიდეს, სოსო ვერ გადაიღებს ამ სტილის ვიდეოს, იმიტომ რომ კაკო თვითონ ან ტიპაჟია ესეთი, რომ აი უხდება იმენა რა, ეს ყველაფერი უხდება ეხლა რასაც აკეთებს. გიგიც რო წავიდეს ვერ გადაიღებს, ვერცლევანი, შანსი არა. აქ აი ამ სტილს ეგო დამებუსტა. ჩემ თავს ფეხს უნდა წამოუდგე. ჩემი კაი, ჩემ თავს ეხა ფეხს. აი ეს ბუბი მომწონს, იმიტომ რომ მაქეს ეკა გაიხარე. მოდი მაშინ დავას. ხო ისი, ეგო ხალხი ვარ ჩვენ რა. ლიზმი შეგაქონ, всё, მორჩა. ამიტომ ეს დავასე. ეს რა მოიღე აი მაგისთვის. მადლობა. დუ პედე ვიდეო მიცავსე კაცი და ეს ანაკონდა ცოცხალია და ჩვენ დაგირეთ. აი ამას დაუწერე. აქ არ ჩანს კომენტარები. ამას დაუწერა, კიდე გამასუქე და გაემარჯვე თქო, სხვათა შორის. მაგრამ მე კაკო ვარ და მომესამსეკაცი არა, კაკრას რო გამასუქა მაგის. ეს ტემპლეიტს გავს გამოყენებულს რა. მაგრამ აი აქ ნაწვალები აქვს ცოტა. და აქ ამ ესეთი სუქანი რო გამხადა და რო არ შეეშინდა ჩემგან რისხვის. ამიტომ მოდი ამას არათუ დავასეივე, პირდაპირ საპრიზოში შევიდა ეს. ეს დავიმახსოვრე საპრიზოში შევა. იმიტომ რომ მომეწონა საბოლოოდ რა. ვიკაიფე რა. არ მომწონს ესეთი ისევ, მაგრამ ვიკაიფე. მე მინდა აი რაღაც კადრი დაინახოთ, იმ კაცს მეორე კადრი დაუპირისპიროთ, რაღაც ძველი ვიდეო გაიხსენოთ, შეაწებოთ, რაღაც შემოაწებოთ და შინაარსი დაიტოვოს ვიდეომ. უფრო მეტად ვიდრე ვუმ ვუმ ბუმ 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 ჩაკალაკა. მონმა მიკბინა. მიკბინა. რატომ ვაკეთებ ამ ყველაფერს? ერთი მიზანი მაქვს, სიკვდილი წინ მანქი კაკოზე ნეტი გამომწერი მყავდეს და ამიტომ დააჭირეთ რა. ვერ მივხვდი რა. Life is this.
I like this. They know I'm a big boss, got a big boss in this bitch. რასისტი არ ვარ, მაგრამ უნდა ჩავკითხავ. მეცა რასისტი არ ხარ, უნდა ჩავკითხო. მე ვერ მივხვდი. არც ტექსტები ის რაღაცა მწვანე წითელი ტექსტების დაწერა, არც უნდა შემთვის არაფერს რა. საზოგადოებრივი მაუწყებლობისთვის ცნობილია ვიდეო კადრები, როგორ აწამებს ცნობილი ქართველი იუთუბერი ნიკა კაკოიშვილი, ეგრეთ წოდებული ჰიუმენ კაკო მაიმუნს, რომელსაც გამომწერების რაოდენობაში ვერ გადაასწრო. გამოძიება დაწყებულია სისხლის სამართლის კოდექსის 259 პრიმიმობით. ძალიან სტანდარტული voice-overია რა. ანუ არაფერი განსაკუთრებული, მაგრამ თვითონ რო ჩადო რაღაცა და მოიფიქრა, მაგას დაუფასო და ჯერჯერობით შეიყვან ამაში. იმის განსხვავებით, რომ შეიძლება უფრო მეტი დრო დახარჯეთ ადამიანებმა, ვინც რაღაც სპეციფიკებით გააკეთეთ. Amazon. ადგილი, რომელიც ცნობილია თავისი ჯუნგლებით, დაუსრულებელი წვიმებით და ბევრად მეტით. ისეთი ფლორით და ფაუნით, რომელთან შეჯახება რეალურად არ გინდა. აქ შეიძლება შეხვდე იაგუარს, ალიგატორს, ტარანტულას, ან სულაც ანაკონდას. და იმედია ეს მე არასდროს მომიწევს. ბუმ, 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 ბუმ. ყველა ბოლოს რომ ბუმი ვთავრდება არ მაინტერესებს ეგ ვიდეო. რა ვქნა? თუ ბუმები დაიწყოსო არ შედის. იმისია რომ სიკვდილამდე ყავდეს მაიმუნ კაკოზე ბედი გაუნწერი, გადაწყვიტე წავსულიყავი ტომში, რომელიც რეალურად ნადირობს მაიმუნებზე. თუმცა ეს გზა იმაზე ბევრად ბუმ არ დაიწყო იცოდე. წავედი. არა თავს რო აქნე. ამდენი ეკალია და ამ შიშველტანზე როგორ უხაჩავენ ამ შიშველ ფეხებზე არ ვიცი. იგივეა. არა. Короче, ბუმ საქმე ისაა რომ შემდეგი გათამაშებაც იქნება და შემდეგი გათამაშებაში თუ ბუმბუმები იქნება და მან დავრჩია, შეიძლება ძალიან განსაკუთრებული პრიზი მიცე, იმიტომ რომ მაგ ბუმბუმები ზოგადად არ მოწონს და რაღაც განსაკუთრებული უნდა გააკეთო, რომ ბუმბუმით გავაფეროვნო რა. ეხლა ის 200,000 გამომწერამდე მივედი. და სულ მეფიქრებოდა, რა შეიძლება გამეკეთებინა ისეთი, რომ თან მადლობას გადამეხადა და თან ეს ყველაფერი ახლოს ყოფილიყო ჩემი. რადგან მე მაქვს დიადი მისია, რომ სიკვდილამდე ყავდეს მაიმუნ კაკოზე ბედი გამომწერი, გადაწყვიტე წავსულიყავი ტომში, რომელიც რეალურად ნადირობს მაიმუნებს. თუმცა ეს გზა იმაზე ბევრად რთული აღმოჩნდა, ვიდრე წარმოვიდგინე. მათი ეს რა ციფრ თამაშები თუ რა გინდა დიდი თუდი არ არის. ეგრომ ხდება რა დამატებდა მე სასირულში აკეთებ. ნახე იდეა დავასეთაფე, მე ვთქვი რომ რაღაცა ხდება და ამ ადამიანმა გადმოიტანა და ეგ გააძლიერა ეგ დედაჩემის ფრაზით. იდეურად ცუდი არ არის. მაგრამ ბუმ მოყვა ბოლოში. კაი, მოდი დავასეოთ ნამდვილად. მე იმიტომ არ შევდივარ პროსტა ხუხერხულად არ მომიხდეს ხელი შემდგომ. სპანა კონდას არ მომსტაცო ხელი შემდგომ სიტუაცია. ეს ბუმი არ იყო, მაგრამ კოლაჟი იყო რა. აი წარმოიდგინეთ რომ YouTube ვიდეოში ესე რო ხდებოდეს, ხო არ გაგიწორდებოდათ. ვიცი რომ მიჩვეული ხართ ამ ტრენდს, მაგრამ არ გიდათ რა. მაფიის ტრენდია რა ეგ რა. მაიმუნებზე ნადირობა დაზვერვით იწყება. რა ხდება აქ? ჯეკ ბეღურა? კონექშენი გააკეთოთ. დაველოდოთ რა მოხდება? აქ ბუმი შემოვიდა სულიზება რომ დაიწყოთ ნადირობა თავიანთი უცნაური იარაღები. შეიძლება გესმის ხო? შუაში ის ეს მოხვედრა სისხლში კუნთებს თიშა. ანუ თუ ამ კოლაჟის მოხვედრა გინდოდა ზოგადად და ეს ვიდეო აირჩიე. და სწორედ ამიტომ მოხვედრიდან 10 წუთში მსხვერპლი იგუ. თან იგუ არა ვითარი გაგზელება. აკოზე გონში არ ვიყავ, ანუ მე ის ტიპი არ ვარ, რომელმაც იცოდა ჰანგრიმენები 4-ეული. აკო არის
თურმე იყო მე-4, ვინც დაწყება მომწონს. და მე გამოეთიშა გარკვეული მიზეზების გამო. გონში არ ვარ ვინა. რაღაც რატომ აკეთებ ამ ყველაფერს ხო ძაღლში და ვამბობ რა. ეგ არის ჩემი ამბავი რა და იგითი შიშებიც მქონდა და ძალიან გამიჭირდა დაწყება. უეჭველი ვიცოდი რომ დაიწყებდი. არ ვიცოდი. არა, არის ხო ეგრე? ბუმ ბუმ დამენებებინა კიდეც. მაგრაც დებოდით, მაგრამ არ მეგონა რომ შეიძლება საინტერესო ყოფილიყავი ბოლომდე ინდივიდუალურად და ისი რა, ეს ბუმებია, მაგრამ საინტერესოა რა, ამბავი ხდება რა, ჩემ რაღაც არათავდაჯერებულობაზე და მე ამან რო შემოცვლევინა და მოდი ამას მაინც დავასწრები. Are you sure? ცუდი არ არის ხაჭორის ეს რაღაც წაქცევის დროს. ამაზონი. ადგილი, რომელიც ცნობილია თავისი ჯუნგლებით, დაუსრულებელი წვიმებით და ბევრად მეტით. ისეთი ფლორით და ფაუნით, რომელთან შეჯახება რეალურად არ გინდა. ბიჭო, ანუ ჩემი სპონსორები გამოაჩინე? ცნობილია თავისი ჯუნგლებით. ნახე? სელფი, შენი მეგზური, ვითომ არაფერი და ისე ჩანს. დაუსრულებელი წვიმებით და ჰენკა. ბევრად მეტით. ისეთი ფლორით და ფაუნით, რომელთან შეჯახება რეალურად არ გინდა. აი სულ მაგის გამო შენ რო ეგ დააფასე, მე ჩემს სპონსორებს ტაშ ვკრავ. და შენ ტაშ დაგიკრავ და მოდი ამას დავასაევებ. აქ შეიძლება შეხვდე იახუას, ალიგატორს, ან სულაც ანაკონდას. და იმედია ეს მე არასდროს მომწონს. მაგრამ ბუმ დაიწყებ ახლა. რა თქმა უნდა. ეს არ გეგონა თუ ეს ხო არ გინდა რა. არა რა. არ დაიწყო. ხო, აი ეგრე დაასრულე. დაჭერილი ანაკონდა. იმაზე ნადირობა, იმაზე ბევრად რთული პროცესია, ვიდრე ერთი შეხედვით წარმოგიდგენიათ. მე კაკო ვარ, დოპამინი და ამჯერად უკვე დ-ვიტამინით სავს ეკაცი. სწორედ ამიტომ მესმად შეუერთდები, რომ მოვინადირო ჩემი დაუძინებელი მტერი, მაიმუნი. ბაბიშტი ეს რა ვნახე რა, სიკვდილს ეთამაშები თუ რა გინდა, გიღირს კი რა მიამა. ეგ რომ ცოდნოდა რა დამაძინებდა მე სახში რომ შენ ასეთ ადგილებში. ეს ედიტი ნორმია გადაფარებულები რა. ამაზონი. ადგილი, რომელიც ცნობილია თავისი ჯუნგლებით, დაუსრულებელი წვიმებით და ბევრად მეტით. ისეთი ფლორით და ფაუნით, რომელთან შეჯახება ნაშრომი არის. აქ შეიძლება შეხვდე იაგუას, ალიგატორს, ალიგატორი გამოჩნდა. ტარანტულას, ან სულაც ანაკონდას. და იმედია ეს მე არასდროს მომიწევს. ხუმრობ რა თქმა უნდა. ჟანდაბა დავიღალე. აბა ბიჭებო, ახაურობას თავი უნდა მოვაწონოთ. ღმა ჩავის კუთხო და ყველანი ვიღიმებით. აი როგორ ჟორა. მე არ ვიღიმები, გაზები მაქვს. მაშინ წარმოვიდგინეთ რომ ჩვენს გაზები გვაქვს. რა უწესრიგო ბარახება. ასეთი სოციალისტათვის ჩვენ ზოგადად ორი კვერნა დასაჯეს. ხოდა ძალიან კაი რო წამოვედით, ახლა წამეთ მადლობას. ვირი ხარ? დიდად ვერ დაინახა, დავინახე კვეთა და თან პლუს კისერი მომტეხე კი ნაღავდა. ამიტომ სეივს არ გავაკეთე. ადგილი, რომელიც ცნობილია თავისი ჯუნგლებით. ოკეი, ეს კისერი ესე მაგის მეგონა რომ ისე უყურე. ისეთი ფლორით და ფაუნით, რომელთან შეჯახება რეალურად არ გინდა. აქ შეიძლება შეხვდე იაგუას, ალიგატორს, ტარანტულას, ან სულაც ანაკონდას. და იმედია ეს მე არასდროს მომიწევს. ხუმრობ რა თქმა უნდა. ბიჭო, როგორ შეგზნევა, ვიცი, თითქოს ერთმა გააკეთა და მე ყველამ ცადა რომ იმ გაკეთებულზე უკეთეს ვერსია გაეკეთებინა. ამაზონი. ადგილი სადაც ეს ხო ჩვენ გავაკეთეთ რა. ეს ედიტი უკვე ჩვენი გაკეთებულია. მაგ ედიტში ჩარევა არ არის საჭირო. შენ უნდა დაინახო ის მომენტები, რომლებიც საინტერესოა. კრეატივში ვერ ვთვლი რა ამას რა. ანუ ამაზონით რო დაიწყება რაღაც სასწაული თუ არ მოხდა, გადავწავალ. ამან მდინარეში არიან ნიანგებიც და პირანიებიც. მაგრამ მე კაკო ვარ, დოპამინით და ამჯერად უკვე დ-ვიტამინით. საქმე ისაა, რომ თითქმის 200,000 გამომწერამდე მივედით. და სულ მეფიქრებოდა, რა შეიძლება გამეკეთებინა ისეთი, რომ თან მადლობას გადამეხადა და თან ეს ყველაფერი ახლოს ყოფილიყო ჩემისთვის. გადაწყვიტე წავსულიყავი ტომში, რომელიც რეალურად ნადირობს მაიმუნებს. გეგონა თუ ის არის რა ქვია. ცირკის ანაკონდაა და რაღაცა. შინაარსობრივი კრეატივია მთავარი.
Not bad. ეს ნორმია, ნაფიქრია რა. გეგონოთ რომ ის არის რა. სუდი შესრულება ხარისხობრივი და ის გველი ახლა მაგიდაზე რას გავს. მაგრამ აი ნაფიქრი რა უფასებ. მაგრამ არ ნიშნავს რომ გაიმარჯვე. Amazon. ადგილი რომელიც ცნობილია თავისი ჯუნგლებით. აქ შეიძლება შეხვდე იაგუარს, ალიგატორს, ან სულაც ანაკონდას. იგივე Amazon-ით იწყება, იგივე. ეს არის ყველაზე უნიკალური გამოცდილება. ასკიოდეს მე მიხიალბას. აი ამ სანახავში. ეს არის პატარა ბეიბი ანაკონდა, მაგრამ კიდე დიდი ანაკონდები გველის. ვახჩობს, დაფეთქებული. Baby. სულ არის რა. გულითა და ჩავხდე. ცოტაში გაქვს. მანი ვარ არა. სულ მეგონა რა. გველების მაშინა და თუნდაც მეშინე გველების რომელიც ზოოპარკშია დაჭერილი. ხუნებაში გაჟღერებული გველების ამაში. Amazon. ადგილი რომელიც ცნობილია თავისი შემდეგ ვიდეოში პირდაპირ გეუბნებით კიდე იქნება გათამაშება წესებს გამოვაცხადებთ შემდეგ ვიდეოში უპირატესობას მივანიჭებს შინაარს პარალელებს რაღაცა მიმებს რაღაცა ალეგორიებს უფრო მეტად ვიდრე აი დუნ და რაღაცა სპეციფიკტებს რაღაც ფერების შეცვლას კორექციას და ასე შემდეგ რა Amazon ადგილი რომელიც ცნობილია თავისი ჯუნგლებით და ბევრად მეტი ისეთი ფლორით და ფაუნით რომელთან შეჯახება რეალურად არ გინდა აქ შეიძლება შეხვდე იაგუარს ალიგატორს ტარანტულას მაგრამ მთელი ჩვენი მოგზაურობის მანძილზე გადაწყვეტილება სულ რაღაც ერთი ემოციური ფრაზა მაცვლევებს Still in this jungle, still a circle, my childhood sparks, and I try to stay humble. ცუდი მუსიკა არ არის, ცუდი ის არ არის, მაგრამ შინაარსი არ არის. ეს საუკეთესოა, რასაც ვჭამდა. ჩემთვის მაიმუნზე ნადირობა იმაზე ბევრად რთული პროცესია, ვიდრე ერთი შეხედვით წარმოგიდგენიათ. მაგრამ მე კაკო ვარ, დოპამინი და ამჯერად უკვე დ-ვიტამინი წავს ეკაცი. სწორედ ამიტომ მესმად შეუერთდები, რომ მოვინადირო ჩემი დაუზინებელი მტერი. მაინ. Boom. Here is not a chance uncontacted people. ეს დასევებული მაქვს რატო? Here is chance also. Why we are here? ეს აკაც ახლა ჩვენ ანუ ეს ედიტორმაც დაინახა ეს ჩვენს დავინახეთ ეს რა მაშინ რატო ვართ აქ? და ახალი თითქოს არაფერია დაჭერილი რა, მაგრამ რო გააძლიერე, მაგიტო Igulai. Always, yeah, so am I'm working for a long time. სულ მეგონა რა გველების მაშინა და თუნდაც მეშინე გველების რომელიც ზოოპარკშია დაჭერილი. ნანახე, not bad. შენი მეგზური შეიძლება იყოს შენი მეგზური. ეს დასევებული იქ იმიტომ რომ სხვა არჩევანი არ ქონდა წეყან მე რაღაც ვიდეოები ამოვიდა და მოდი ამას სევის მოხსნე არ მომწონს საბოლოოდ ბიჭო YouTube-ზე გიყური ამას წინათ კაკოსთან ვიღაც ჭუჭუ ამოგდებული კაცები დაგზდებდნენ და რა ხდებოდა ხო გამიტრაკა ამ კაცმა დამსდევს და იძახის უნდა გადაგასწრო გამომწერებშიო მომაშორეთ ვინმე დიდ მაყუთს გადავიხდი Короче, ეს ვიდეო ახლა მე ხუთად მაქვს ნანახი ძალიან დამევასა და სტორიზეს დავდე რა. და რა, ანუ 2 წუთი მიუძღვნა ვეოში პრომპტის მიცემას რა. უბრალოდ ეგ აქცენტი რა რაღაცა იმ პერსპექტივით შეხედა, მოიფიქრა და გააკეთა. მე რა რომ AI-ით გააკეთა, არ მქონდა აგზავა AI-ზე, მაგიტო დამევასა ესეც რა. რომ რაღაცა ალტერნატიული ვარდოსანიძის პოდკასტია და რაღაცა პრომპტი გაუწერა. So, გადავედით ახლა მეორე ეტაპზე. მეორე ეტაპზე გადავედით. 14 ვიდეოდან ნავირჩიოთ 5. აბა წავიდა, მოვიმზადოთ მეორე ეტაპიზა. სუპერ მაყოფილი არც ერთი არ ვარ როიცოდეთ. მეტს ველოდები თქვენგან შემდეგ გათამაშებისო. გეგონოთ რომ ის არის რა ქვია. ცირკის ანაკონდაა და რაღაცა. როდი მაინც ამოვაგდოთ. Amazon. ადგილი რომელიც ცნობილია თავისი ჯუნგლებით, დაუსრულებელი წვიმებით და ბევრად მეტით. ისეთი ფლორით და ფაუნით, რომელთან შეჯახება რეალურად არ გინდა.
აქ შეიძლება შეხვდე იაგუარს, ალიგატორს, ან სულაც ანაკონდას. აი, მხოლოდ იმიტომ რომ სპონსორების გამონაფიქრი აქვს, ეს არ მომწონს, მაგრამ აი აქ რომ ის გადაატარება, შენი მეგზური ჩანს პატარას. ის ჩანს და აქენკა ჩანს, აი მაგის გამო შეიძლება დავტოვო. Are you sure? Mua, jag. ერთა იგივე ადამიანი თუ არის ამოვიხოთ მაინც არის აკოზე გონში არ ვიყავ მე ის ტიპი არ ვარ რომელმაც იცოდა ჰანგრიმენები 4-ეული აკო არის თურმე იყო მე-4 ვინც დაიწყო ამათ ერთად და მე გამოეთიშა გარკვეული მიზეზების გამო გონში არ ვარ ვინა რატომ აკეთე მოყოლებს ხო ძაღლში და ვამბობ რა ეგ არის ჩემი ამბავი ეს მაუს რა შიშებიც მქონდა და ძალიან გამიჭირდა დაწყება უეჭველი იცოდი რომ დაიწყებდი არ ვიცოდი არა არის ხო ეგრე არა მე შეიძლება დამენებებინა კიდეც მაგრაც დებოდით მაგრამ არ მეგონა რომ შეიძლება საინტერესო ყოფილიყავი ბოლომდე ინდივიდუალურად და მაპატია მომწონს რაღაც პონჩი მაგრამ ხუთეულში მგონია რომ მაინც არ ვიცი მოდი ცოტა ხანი დავტოვოთ საქმე ისაა რომ თითქმის 200,000 გამომწერამდე მივედი და სულ მეფიქრებოდა რა შეიძლება გამეკეთებინა ისეთი რომ თან მადლობას გადამეხადა და თან ეს ყველაფერი ახლოს ყოფილიყო ჩემი რადგან მე მაქვს დიადი მისია რომ სიგნალ მყავდეს მაიმუნ კაკოზე მეტი გამწერი გადაწყვეტე წავსულიყავ კომში რომელიც რეალურად ნადირობს მაიმუნს თუმცა ეს გზა იმაზე ბევრად რთული აღმოჩნდა ვიდრე წარმოვიდგინე მაინც ეგ არის რა არ მინდა რა კარგია რომ გააძლიერე მაგრამ არ მომწონს საზოგადოებრივი მაუწყებლობისთვის ცნობილია ვიდეო კადრები ესეც ამოვაგდოთ კარგი ფასებ მაგრამ კეთეს შეიძლება და რა ეს დავტოვოთ ამას დავპირდი ხო ეს საპრიზოში შეება სტილი არის იმენა კაკოსი ესეთ ვიდეოს ვერც გადაიღებს სხვა აი აქ სიტყვაზე სოსო რო წავიდეს სოსო ვერ გადაიღებს ამ სტილის ვიდეოს იმიტომ რომ ბიჭო ედიტი არ ვიცი ამდენად არის მაგრამ აი მე ცოტა ხანი დავტოვოთ Amazon ადგილი რომელიც ცნობილია თავისი ჯუნგლებით დაუსრულებელი წვიმებით და ბევრად მეტით ისეთი ფლორით და ფაუნით რომელთან შეჯახება რეალურად არ გინდა აქ შეიძლება შეხვდე იაგუარს ალიგატორს ტარანტულას ან სულაც ანაკონდას და იმედია ეს მე არასდროს მომიწევს ხუმრობ რა თქმა უნდა ამოვაგდეთ ზუსტად ეს ხდება ნებისმიერ ცხოველზე ახლა რასაც მე ვუყურებ უბრალოდ ამ შემთხვევაში შემთხვევით უცნაურიც არის რომ მაიმუნია თორე ყველა ხერზე ეს ხდება რა თქმა ჭამთ არ ვარ ვეგეტარიანი აქ ვაფშე არ არის ხო დიდი განსაკუთრებული ბიჭო აი ბევრი ნახვა აქ ამას და შეიძლება აი იმდენად უკმაყოფილო ვარ ზოგადად მაინც რაღაც მომჩო შეიძლება ბევრი ნახოს ყველაზე მეტ ნახვია შევიყვან ერთ საპრიზოში კიდე ერთხელ გადავხედავ ეს მიშუა და ეს მიშუა ზუსტად ეს ხდება კაი მიშოს მოდი გავამარჯებინე ბარემ საპრიზოში შევიყვან არა ამით ზუსტად ეს ხდება არა ამით აუ რას მირბია კაკო მოდის კაკო დაგვეცრა კაი მოდი დავითფერეცეს გავამარჯებინოთ მეორეც აქ და გავამარჯებინოთ Here is not a chance uncontacted people up here yes here is chance also why we are here ნორმ ბიჭო YouTube-ზე გიყური ამას კაი იცი 7 დარჩა კაი ამას ტოვებთ ცალსახად ეს დარჩა მოდი ეს დავტოვოთ ეს სპიჩი ძალიან დამევასო და მაგიტომ ეს დავტოვოთ ეს სამი გვაქვს ეხა ამ 1 2 3 4-დან უნდა აურჩიოთ კაი ეს უნდა შევიყვანო ბიჭო YouTube-ზე გიყური ამას წინათ კაკოსთან იმიტომ რომ მომეწონა რა ცოტა შევცვლი გათამაშების წესებს უნდა საპრიზოს ცოტა შევცვლი რა იმიტომ რომ საბოლოოდ ძალიან ყოფილი არ ვარ რა ამ საპრიზოს მიხედვით ესე იყო გადანაწილებული 500 400 300 ეხა 2000 ლარს ისე გავანაწილა ამ 7 კაც შეხვდეს პირველ მეორე ადგილს 400-ები მესამე მეოთხე ადგილს 300-ები და
მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე ადგილს 200. მოდი ესე გავანაწილოთ რა. იმედია გული არ დაწყდება იმათ, ვინც მოიგებს, რომ 500 უნდა მომიგოს ძმაო რა. სუპერ კმაყოფილი არ ვარ და მაგითო რა. კაი, მოიce 200-ზე ვინ გავიყვანოთ პირველ რიგში. ხო, ძალიან დაბალი ნახვები აქვს და ესეც მოქმედებს ჩემ შემთხვევაში. ამიტომ ამ ორეულს ბარემ გავიყვან ბოლო 2 ადგილზე. უფასები იმას თუ საპრიზო იყოს. დაგვრჩა 5-ეული ხა, 4-ეული, არა 5-ეული. ამ 5-ეულში 300 ლარი მოიგო. აი ეს კაცი გავუშვეთ 300-ზე. 302 რომელია ხა? ეს სტილი არის ხო ეს რადგანაც უბრალოდ ამოჭრილი იყო და დაუფასე მოდი ამასაც 300 ბიჭო YouTube-ზე გიყური ამას წინათ კაკოსთან ვიღაც ჭუჭუ ამოგდებული კაცები დაგზდებდნენ და რა ხდებოდა მოდი რადგანაც AI-ია მაინც 300-ში გავიყვანოთ რა მაგრამ შემდეგ ტურში შეიძლება AI-იმ გაიმარჯვოს შესაბამისად ამ ორ არაჩვეულებრივ პერსონას მიშოს ამედითის და ასევე იმისთვის რა ქვია ყველაზე პოპულარული ვიდეოს მიშოს დადებულია თუ არ ვწდები ნამდვილად 216,000 ნახვა ხო ამედითის მოდი მეორე ადგილი მივანიჭოთ რა ჯამურად ამ ყველაფერთვის 400 და ბოლო გამარჯვებული კაცი რომელმაც სუქანი გამხადა მაგას მიანიჭოთ ხას მიზერე კიდე გამასუქე და გაიმარჯვებ კიდე რატო დაგაფასე იცი გენიალური კამერამენი რომელიც ახლა კამერის უკან დგას ის მოახვედრე კაცში აი აგებს ალე ჩენ მოგახვედრე შემდეგ გათამაშებაში საპრიზო ფონდი სავარაუდოდ იგივე დარჩება მოუფიქრებ წესებს მაგრამ თუ რაღაც 100-ზე მეტი 100-ზე ნაკლები პრეტენდენტი შემოვა შეიძლება ცოტათი შემცირდეს ბიუჯეტი და თუ ბომბასავით გაიზარდა შეიძლება გაიზარდოს ბიუჯეტი მოკლედ გათამაშებამდე გათამაშება იქნება ოღონდ ყურადღება მიაქციეთ ედიტებს არ იყოს ბუმ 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 აი მოდი ამ შემდეგ გათამაშებაში ცოტა სტილი შევცვალოთ რა ცოტა სხვა შინაარსი ავიღოთ აი მიმებს რაღაცა ისეთ რაღაცებს მივაქციოთ ყურადღება პარალელებს და ასე შემდეგ რა ოკეი ხო ან ველოდები თქვენგან მეტ აქტიურობას მოკლედ რა თუ საკმარისი აქტიურობა არ იქნა მე ალბათ ნაკლებად გავაგზავნებ თუ იქნა აქტიურობა ყოველთვე გავათამაშებ ამ თანხას ამ ვიდეოდან დაიწყეთ შემდეგ გათამაშება ვაფშე ამასობაში შემდეგ ვიდეოც წამოწევა MMS იყოს თეგი MMS MMS 2 და აუცილებლად ამთაგეთ რომ კარგად ვნახო Adios amigos friends in the family შეგვხვდებით მოგვიანებით